გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მეორე დავით კალანდია. ყურადღებით ვაკვირდები რუმინეთში საპრეზიდენტო არჩევნებს. ასე მინდოდა დამეწყო დღეს ჩემი გადაცემა, მაგრამ არა, ასე არ დავიწყებ, რადგან ტყუილის თქმა არ მიყვარს. არ ვაკვირდები რუმინეთის საპრეზიდენტო არჩევნებს, რადგან ჩემი გაჭირვებაც ყოფნის. რუმინეთი ის ქვეყანაა, გრაფი დრაკულა რომ შვა, რამაც მთელი სუბკულტურა შექმნა მსოფლიო ლიტერატურასა და კინემატოგრაფში. მაგრამ სხვა მართალი გითხრათ, არაფერი ვიცი რუმინეთზე. ვიცი რომ ლამაზი ქვეყანაა, ბუნება იქ ძალიან ბუნებრივია, მაგრამ ის არ შედის ჩემს ინტერესთა სფეროში. და ყველაფერი კარგად იყოს რუმინეთში, მე კი სხვა რამ მაინტერესებს. თურმე ჩვენი ბედოულათი სალომე ზურაბიშვილის აღენიშნა რუმინეთის საპრეზიდენტო არჩევნებში. დიახ, მან იმ არჩევნებში მხარი დაუჭირა ერთ-ერთ კანდიდატს, ვინმე ელენა ლასკონის. აბა რა გეგონათ? სალომე ზურაბიშვილი მაკკეინის ინსტიტუტის ლენინურ სტიპენდიას ტყუილა კი არ ეხებს. ის ყურადღებით აკვირდება რუმინეთში საპრეზიდენტო არჩევნებს. ალბათ ინსტიტუტმა დაავალა მიდი მხარე დაუჭირა ელენა ლასკონის და მან დაუჭირა კიდეც და ამ მხარდაჭერამ ელენასთვის ტყუილად არ ჩაიარა. მან ხმების 2.6% მიიღო. წარმომიდგენია არჩევნებში პირველ ადგილზე გასული კანდიდატი ბედის რა მადლიერია, რომ საქართველოს ერთადერთი და განუმეორებლად ლეგიტიმური პრეზიდენტი მადამ დელა ზურაბიშვილი მას არ უჭერდა მხარს. რომ დაეჭირა, ის 100%-იანი ბოლო ადგილზე გავიდოდა. უნდა აღვნიშნო, რომ ეს ჩვენი სალომე ძალიან მარცხენია აღმოჩნდა. რასაც კი ხელი ახლო, ყველაფერი დაამსხვრია. ფიგურალურად, რასაკვირველია. ხომ გახსოვთ, ჩვენი ოპოზიციური სპექტრი თუ როგორ ემზადებოდა აპრილში დიდი დემონსტრაციისთვის და როგორ ელოდებოდნენ, რომ ის დღე გახდებოდა მთელი მათი ამდენდღიანი მოძრაობისთვის გარდამტეხი, რომ ის დღე დაასრულებდა საქართველოში ქართულ საოცნებო სიბნელეს და დაიწყებოდა ახალი, მზიანი, ერთიან ნაციონალური ეპოქა. დიახ, გახსოვთ რასაკვირველია და როგორ ფიქრობდნენ, რომ ზურაბიშვილი გახდებოდა ის გამაერთიანებელი ძალა, ვინც ყველას გააერთიანებდა და ავრორასავით გადამწყვეტ გასროლასაც გააკეთებდა. და ზურაბიშვილი მართლაც ეახლა მათ და გაისროლა, მაგრამ ის გასროლა ცარიელზე ცარიელი აღმოჩნდა. საინტერესო, რას ელოდებოდნენ აპრილის იმ დღეს ჩვენი გულ დაჯიბეანთებული პროტესტანტები, რომ სალომე ნამგლითა და უროთი პირადად შეანგრევდა პარლამენტის კედელს, შევარდებოდა სხდომათა ცარიელ დარბაზში, რათა ჩაიმოეთხოვა. მაგრამ საქმეზე რომ მიდგა, სალომე მივიდა, რაღაც იბლუყუნა და ადგილზევე ჩაიფუშა. იულიუს კეისარმა თქვა, ვენი ვიდი ვიცი, ანუ მოვედი, ვნახე, გავიმარჯვე. სალომე ზურაბიშვილიც თითქმის კეისარივითაა, ოღონდ ოდნავ განსხვავებული. მოვედი, ვნახე, წავაგე, ვენი ვიდი პერდიდი. დამარცხების ფორმულაა ეს ჩვენი პარიზელი ქალი. შეგვიძლია მისი ექსპორტი მოვახდინოთ ამა თუ იმ ქვეყანაში. დედამიწის რომელიმე სექტორში ვინმე თუ არ მოგწონს, იქ სალომე უნდა გაუშვოთ მის მხარდასაჭერად და ზურაბიშვილის შედეგს დადებს, პირწმინდად წააგებინებს. აფსოს, როგორ არ მოგვაფიქრდა 2024 წლის გაზაფხულზე, ანუ შარშან გაგვეგზავნა რუსეთში. გვეთხოვა პუტინისთვის მხარი რომ დაეჭერა და პუტინი ნახდა წააგებდა. აგერ მე და აგერ პუტინი ასე თუ არ მოხდებოდა. ასე რომ მომავლისთვის ვიქონიოთ მხედველობაში მისი ეს მაგიური თვისება. ისე კი ხუმრობა იქით იყოს და ხომ წარმოგიდგენიათ ამ ჩვენ საბრალო მეპროტესტებს როგორ უჭირთ დღესაც სალომე ზურაბიშვილს რომ ეპოტინებიან. ყოველ ჯერზე, როდესაც ზურაბიშვილთან მათი კონტაქტი ხდება, მათ მერე გული უცრუვდებათ, მაგრამ ისე აქვთ ძალები წართმეული, რომ ზურაბიშვილს კვლავ აძლევენ მორიგ შანსს. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ სხვა არავინ ყავთ ამ ხულიგნებს. ამასინათ
ზურაბიშვილის მიმართვა წავიკითხე სოციალურ ქსელში, სადაც ის თავის გულის ტკივილს გადმოსცემს საქართველოში არსებული მდგომარეობით. ერთ აბზაცში 18 ორთოგრაფიული შეცდომა ჰქონდა დაშვებული. გულის ტკივილიც სრულიად სიაბანდი იყო, არ მინდა ახლა ამ სისულელეების გამეორება. ხო და დავიჯერო, ვინც გარს შემორჩა. სალომესთვის სიტყვა არ ეთქმის, აზრსა ან რჩევას არ ეუბნებიან, ბოლო-ბოლო შეცდომებს არ უსწორებენ. მაგრამ თქვენ საქართველოს პრეზიდენტი გერქვათ და უშეცდომოდ მაინც წერეთ იმ ენაზე, რომლის მატარებლების პრეზიდენტიც ბრძანდებოდით და რომ მკითხოთ, ახლაც ბრძანდებით. მოკლედ ოპოზიცია გვყავს შესაშური. ასეთი სამარცხვინო ოპოზიციით ქართული ოცნება მეორე მოსვლამდე იქნება ქვეყნის სათავეში. და ალბათ მერეც თუ კი მეორე მოსვლა ჯანსაღ და აზრიან ოპოზიციას არ ბადებს, მაგრამ ბადებს, რომ ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.